ლამაზი ქალაქი ჩაეწერა ჩემი ესე ვთქვათ must აი გამომწერ ჩემი გამომწერები არის ეს ჩემი გამომწერებია Quant Fury არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შეიძლება ივაჭრო ყოველგვარი საკომისიების გარეშე. არ მინდა კაცო ავტოგრაფები მომთხოვეს ბავშვებმა. Ну, грубо ходимя, ха. Ха. Кидев ერთი ლამაზი ქალაქი ჩაეწერა. ჩემი ოცნებების სიიდან განხორციელებად ქალაქების სიაში თუ რეებს ბოდიალო, არ ვიცი, ისეთი გახარებული ვარ, მაგრამ სადღაც 1-2-3 საათის ჩამოსული ვარ ბარსელონაში. დიახ, ბარს. Та, როგორც ყველას აინტერესებს და ყველაზე პირველი სანახავი რაც არის ხალხურში კი პრარაბის მარადმწვანე რემონტისადმი მიმდინარეობს მართალია საგრადა დე ფამილია Кос, вот ещё риск кучаში მწნობენ ახაც ბარსელონაში. Ара, არ ხუმრობ, მართლა მიცნეს რამოდენიმე ადამიანმა. Ну, რა თქმა უნდა, ქართველებმა, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, აქ გამომწერებიც მყოლია. Диах, ай эсе. Эсэц ჩვენი საგრადა დე ფამილია. Зуп. Barcelona. Metro 6-ში დგანა ჩვენი კონტროლიორები დგანა მეტროს 6-ში და ბილეთი თუ არ გაატარე, ამოგარტყავენ კარგ ჯარიმას. რამდენი აღარ მახსოვს, არ ვიცი, მაგრამ გამოვედი თუ არა ამ გასასვლიდან ბილეთი მომთხოვეს. Ай, билеты აუცილებლად ჩამოფინდებით, მაგრამ აეროპორტში შეგიძლიათ ნებისმიერი ავტომატიდან შეიძლება და იქ საკმაოდ ძვირი გირს, ფაქტობრივად 38 ევრო გადავიხადე აი ამ ესეც ფაქტ ბილეთში, რომელიც გაქვს 120 საათი გვაქვს, ხო? კი, ნამდვილად. 120 საათის განმავლობაში. გამწიეს მე, იქით სხვა გადაღება მიმდინარეობს და მე იქით გამწეს. მოკლედ, ეს ბილეთი ჩამოფინდებით თუ არა, უნდა იყიდოთ და უნდა გაატაროთ ყველგან, თორე შეგამოწმებენ და დაგსტრახავენ. დაგსტრახავენ, ჩაგსტრახავენ. ჩაგსტრახავენ ჯარი. აი ესეთი ბილეთი, აი ესეთი, აი ეს. 38. ოიღო. რა გინდა ჯარიმა? 200 ევრო. მართლა? სერიოზულად? ჩაწერე. ჯობდა 38 ევროს გადახდა ვიდრე 200 ოიღოს. ჩემ ჩემთან სათავე. ეი, ცოტა საჩი. მაშინა უკრალი. ფასი დეგრაცია. საგრადა დე ფამილია. საგრადა დე ფამილია. ვარ. ვარ, და მივარ. ანუ ეხა ჩვენ სად ვარ? ნახალოვკაში ვარ. ნახალოვკაში. დიდუბეში. დიდუბეში. არა, დიდუბეში აიქნება. ვარ კიდე. დიდუბეში აიქნება. გამოწერეთ ბუღალტერი HD. ბუღალტერი HD გამოწერეთ YouTube-ზე. ჯერალი, მარა გაიხსნა. მალე იქნება ეგ არხიც. ეს აუცილებლად ჩალინკე. დავლინკა ქვევით ბუღალტერი HD-ს არის. მოსული მოხდეთ შენა. ეხა ვიმყოფებით სად? საგრადა დე ფამილი. შემდეგი სადგური მოდის რომელი? მონუმენტალი.
წამოვედით საგრადა დე ფამილია და ვიმყოფებით ბარსელონის მეტროპოლიტენში. სადაც კინაღამ დაგვაჯარიდეს, მაგრამ მართლა არ ვიყავით დასაჯარი, პროსტა 200 ევროს დაგვირჭობდნენ იქ, მაგრამ გატარებული თქონდა. ასე რომ ინსტალონი სად არის? გორ გაატარე ინსტალონი, ჩაკსტრახავენ იმენ და გიტინებენ ყოფას. დაგუგულია ციტელი. შემდეგი სადგური რა გვაქვს? Pasele de la grasa. აი, უკვე გალამაზდა ნელ-ნელა აქაურობა რა. აი, ეს რა გაიარო. სად ვართ? რა ქუჩაზე ვართ? კოჩე ბელა. აა, ბელა, მიშა, მიშა, მიშა. აღარ შემიძლია ყველა ქუჩაზე დამდევენ ეს გამო. ეი, ეი, ეი. ციტელიანტი არ გეკადრება. მე ციტელზე შემიძლია გას. თქვენ არ შეგიძლია. მერი შენი გამომწერია? ბარსელონას მერი ჩემი საბსკრაიბერია და მე შემიძლია გადმოსვლა. მოკვდავ ხალხს არ შეუძლია. ოლიმპოს მთაზე ვინც არის, იმას შეუძლია. მიდი ბიჭა. კარჩკა და გაიქეს. FC Barcelona-ს ოფიციალური კლუბის მაისურების და სხვადასხვა დაბრენდილი ტანსაცმლის მაღაზია. ესე ჩვენი პიაცა რეალ, ჩვენი არის ლამაზი ადგილია. ზაფხულში წარმომიდგენია აქ რა ამბავის ხალხი იჯდება აი ამ კაფეებში და ბარებში. ძალიან ლამაზი ადგილია, თუ ჩამოხვალ აქ ოდესმე ბარსელონაში, აუცილებლად ამ პიაცაზე შემოიარე, იმიტომ რომ საინტერესო ადგილია, ლამაზად გაკეთებულია ყველაფერი. პალმები დგას ზაფხულში, გადასარევი იქნება აქაურობა. ბარებში და კაფეებში არ ამგონია რომ გემრიელ საჭმელს აჭმევდნენ ხალხს, იმიტომ რომ ტურისტული თავშეყრის ადგილია და სადაც ბევრი ტურისტი მოდის და მოძრაობს, ყოველთვის ალბათ ვინც ოდესმე ნამყოფია სადმე სხვაგან მიხვდება რომ ტურისტული თავყრილობების ადგილას გემრიელად არ ამზადებენ და თან სამმაგი ფასებია. ამიტომ აქ თუ შემოივლით და თოლიოთ უბრალოდ ლამაზი ლოკაცია, ლამაზი ადგილია და კარგი სანახაობა. მოგეწონებათ, აუცილებლად შემოიარეთ პიაცა რეალს. ესეთი პატარა რაღაცა კუთხე კუნჭულია ვიწრო იმებში, რა ქვია, სახლებში შემოხვალ შემოსრიალდებისავით და გადაიშლება აი ესეთი დიდი პანორამა პიაცა რეალ. იქით რაღაც მუსიკებს უკრავენ, იქით კაფეებია, ბარებია, ლამაზი ადგილი. არ არის ცუდი. ველოსიპედები აყენია, შეგიძლია იქირავო. უამრავი კაფეტერია, უამრავი კბილეული იყიდება და პოლიციაც ასატკავებს, იმიტომ რომ სავარაუდოდ ჯიბეში თითის ჩაყოფები მოწონთ ალბათ აქ ბევრს და სხვათაშორის აქ რაღაცა ესპანეთში რაღაცა ზღვარია, რამოდენიმე ევროანი. არა, აი დავაგრძელე. ზღვარია სადაც ესე ვთქვათ რაღაცა ზღვარს თუ მიაღწევ და რაღაცას დაკარგავან ტელეფონს ამოგაცლიან, თქვათ არ მახსოვს ზუსტად 700 თუ 800 ევრო, პოლიციას ვაფშე მაგარი კიდია რომც მიხვიდე და თვითონაც რომ დაინახონ დანაშაული რომ მოხდა, ვაფშე მაგარი კიდია. მოკლედ ჯიბეებთან ფრთხილად ვიყავით ყოველთვის აი ესეთ თავშეყრის ადგილას.
არ უნდა გადამეტო პიქსელს შრიდის ვიდეო ტესტი პირდაპირ ბარსელონას ქუჩებში. ესეც თქვენი ვიდეო ტესტი პიქსელ 7 4K სელფი კამერა. ამ კამერით არ ვიღებ. პიქსელ 7-ის ვიდეო აი ეს ტესტი. თქვენთან შეადარეთ როგორი ხმაისმის, როგორი გამოსახულება. საღამოა, მზე ჩადის უკვე და ეხლა ჩვეულებრივი სიარულია, სტაბილიზაციაც შეგიძლიათ გასაჭიროთ. Barcelona. Აგზაზე დგანან სულ ინდუსები, არაბები, დრაგდილერები, ანუ და ჩუნჩუ. Hello boss. Hello boss. ესე გეუნები, ანუ გერგეუნებიან პირდაპირ გინდა რა და Hello boss. ეს თვალებს ესე შე. Hello boss. ანუ განიშნებია რა გვაქვს. მომავლის ავტობუსია. ნახეთ რა მაგარია ბორბლებზე. დააკვირდით. Back to the future. კინო ისაც ნანახი აქვს. ალბათ გეხსოვებით. ძალიან ლამაზი. ოქს რა მაგარია აკრიშკები არ უჩანს ეს არის ჩემი საყვარელი ბრენდი დიზი გუანი ჩრენაჭრობა მაიკების არაჩკები ყველაფერი აქ იგდება ამათ საიზე იგდება ყველაფერს ბევრს უჩდება ხოლმე კითხვას ადი კიდევ როგორი კიდევ და რამაერადო აი ეს არის დიზი გუალი სადაც შედივარ საიტზე ვიკრიბოთ აი ამ ჭრევაჭრობა მაიკებს ჩემი უსაყვარლესი ბრენდია იმიტომ რომ ჩემს სტილში ჯდება საჩემო რაღაც რაღაცებს უშვებენ და ლამაზ-ლამაზი ჭრელი ხიარული და მე რომ მიყვარს ეგეთი თინეიჯერული ჩასაცმელია ჩამოვიდე ხოდა რაღაცა სამარჩი ჩვენი როგორი კატასა ეს რაღაცა ისეთი ჯინსია ჯინსი შარვალია მაგრამ რაღაცა ცოტა არ იყოს სხვანაირი ისეთი მატერია უნდა გავისინჯო თეორი გავისინჯე მაგრამ საბოლოოდ აი ეს გადავწყვეტ გაზეთი მაგარია ძალიან ფასი 70 ევრო მე მომწონს შვენიერი ჩემ სტილში ჯდება კატასა იშ კუ დაიდ ჩემი სუსტი ადგილი მოუწევდი დინამიკების სირბილი. დღეს ალბათ აქ მთელი დღე დავრჩები. მოუსმენ ყველაფერს, რაც კი მოსასმენია, რაც კი მომეწონება, ჩავწერ ჩემი Amazon-ის playlist-ში. რომელიც ხმაც მომეწონება, ჩემს playlist-ში ჩავწერ Amazon-ს და გეტყვით, რომელი უნდა იყიდოთ და რომელი არ უნდა იყიდოთ. სავსეა დინამიკები. დალის დინამიკებიცაა და ყველაფერს ვაფშე თქვიდები დინამიკია GBL იქით დალის საუნდია გავსინჯო ყველას უდიდესი გამოფენაა შემოვედი დღეს არის გახსნის პირველი დღე და რაც თავარია აქ ძალიან ბევრი საუნდები და დინამიკები დგას ყველგან ირგვლივ. ჩემი სტიქია აი აქ დღეს ამ გამოფენაზე.